2008 წლის რუსეთ საქართველოს ომის შედეგად დაზარალებული ბორჯომის ხეობის ხელშეწყობა. Ამ პროგრამის ფარგლებში გარემოს დაცვის მინისტრი რეგიონში ფინეთის მთავრობისა და გაეროს განვითარების წარმომადგენლებთან ერთად ჩავიდა, სადაც სამწლიანი მუშაობის შედეგები წარადგინეს. ტერიტორიაზე გაუმჯობესდა ტურისტული ინფრასტრუქტურა, განახლდა წაღვერის პარკი, გაიხსნა ახალი ტურისტული მარშრუტები და ჩატარდა საინფორმაციო კამპანია. ყველა ენერგი, რომელიც აქ იქნა დარგული, ეს არის ჩვენს მიერ საენერგო მეურნეობაში გამოყვანილი ენერგიები, რომლებიც დამახასიათებელია ადგილობრივი ლანდშაფტისათვის, როგორც წიწვოვანი კულტურები, ასევე ფოთლოვანი კულტურები.